რადგან გეგმა არსებობს და ხორცელდება როგორც მინისტრი გეუბნება, მაგრამ ჩვენ არ გვინახავს და არ ვიცით დამატებით კიდე რას გულისხმობს, თავად ბიზნეს რა სჭირდება მთავრობისგან პოსტკრიზისულ პერიოდში იმისთვის, რომ მეტად დაჩქარებული ტემპებით შეძლოს აღდგენა. Აქვე უნდა აღინიშნოს, რომ კრიზისის დაწყებისთანავე, მაგალითად ეკონომიკის მინისტრი ასევე ნათია თურნაო საკმაოდ თამამი განცხადებებით გამოდიოდა და ამბობდა, რომ საქართველო იქნება ერთ-ერთი მთავარი მიმართულებადი ქვეყანა, სადაც ინვესტორები გადაწყვეტენ ჩინეთიდან წარმოებების გადმოტანას და ამ თვეების განმავლობაში ჩვენ ვხედავდით მოლოცვებს და აღნიშნებს ხელისუფლების მხრიდან, რომ აი რაღაც თითო ერთი-ორი კომპანია შეიძლება მეტიც შემოვიდა საქართველოს ბაზარზე ახალი, თუმცა რიცხვები და ციფრები გვამცნობს იმას, რომ 2020 წლის მესამე კვარტალში უცხოური ინვესტიციებმა კლება გააგრძელა დაახლოებით 25%-ით არის წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით შემცირებული. ამ პროცესში, როდესაც მთავრობა ცდილობს რაღაც კონკრეტული თუნდაც საგადასახადო შეღავათების მოფიქრებას, ბიზნესი, კერძო სექტორი კვლავ თავის აზრზეა და თხოვს ერთადერთ შეიძლება რაღაცას ხელისუფლებას, რომ აი ეს რეგულაციების ტემპი და დაგეგმილი არაერთი ახალი რეგულაციის მიღება დროებით მაინც გადაავადოს, რადგან ახლა განსაკუთრებით კრიზისში ყოფმა ბიზნესმა ელემენტარულად გადარჩენა მოახერხოს და მეორე ასევე მთავარი ბიუროკრატია ბიზნესი მთავრობას ეუბნება, რომ ახლა მაინც ნუ შეუშლის ხელს მას სწრაფად გარკვეული გადაწყვეტილებების მიღებაში და პროცესების განხორციელებაში. და ამასთან ერთი კიდევ მთავარი საკითხი, რაც ამ თემაზე მუშაობისას წამოიჭრა, აღმოჩნდა, რომ ეკონომისტების და ბიზნესის სექტორის წარმომადგენლები საკმაოდ შეშფოთებულები არიან აი ამ რადიკალურად და მნიშვნელოვნად გაზრდილი სახელმწიფო ვალის პირობებში და მათ აქვთ გარკვეული კითხვები და შეიძლება ეს კითხვები საერთაშორისო და უცხოელ ინვესტორებსაც ჰქონდეთ, ხომ არ გეგმავს მთავრობა მომავალში ქვეყანაში გადასახადების ზრდას და სწორედ ამ გზით აი ამ მის მიერვე COVID-19-ის სახელით აღებული ანუ ეს ეჭვები ბიზნესში უკვე არსებობს ვალდებულებების დაფარვას. მიშოლ მიმართულება რა თქმა უნდა იქნება იმ საკანონმდებლო ინიციატივების და კანონპროექტების დროებით შეცერება, რომელიც აფერხებს ბიზნეს და ზედმეტ ზეწოლას ახდენს ამ COVID სიტუაციის გათვალისწინებით. ეს უნდა გადავდოთ. როდესაც თუნდაც ორ უწყებას ან სამს ეხება რაღაც იმის დაწყვეტების მიღების პროცესი, შეიძლება უცებ შეიქმნას სამუშაო ჯგუფი კოორდინაციისთვის და ეფექტურად იყოს დალაგებული ეს პროცესი, რომ მოკლე დროში მიეცეს ბიზნესის შესაძლებლობა, რომ პასუხი მიიღოს და გააგრძელოს საქმიანობა.